სოციალური საწარმო დადარი 2018 წელს დავაფუძნეთ. ჩვენი მიზანი იყო შეგვექმნა საწარმო, რომელიც დაამზადებდა უსაფრთხო, მაღალი ხარისხის სათამაშოებს პატარებისთვის. ჩვენი ოცნება იყო მცირედი სასიკეთო ცვლილება შეგვეტანა რამოდენიმე ადამიანის ცხოვრებაში და ამავდროულად გვეკეთებინა უსაფრთხო და ბავშვების განვითარებისთვის სასარგებლო სათამაშოები. შედეგად მივიღეთ უამრავი გახარებული ბავშვი და მშობელი. გვინდოდა შეგვექმნა შესაძლებლობა განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირებისთვის, რომ მათი ცხოვრება ყოფილიყო უფრო საინტერესო, უფრო მხიარული და წარმატებული. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ სამწლიანი წარმატებული და მიზანდასახული შრომის შედეგად შევძელით და უკეთესობისკენ შევცვალეთ რამდენიმე ადამიანის ცხოვრება. ადამიანებს, რომლებსაც ძალიან სჭირდებოდათ ახალი შესაძლებლობა, მივეცით გარემო, სადაც შეძლებდნენ ყოფილიყვნენ ბედნიერები და აღიარებულები. ვამოყობთ, რომ სამი წლის მანძილზე დავამზადეთ ძალიან ბევრი სათამაშო, რომლითაც გავახარებთ მსოფლიოში ყველაზე საყვარელი ადამიანები ბავშვები. დღეს ჩვენი სათამაშოები წარმატებით იყიდება როგორც საქართველოში, ასევე ევროპაში. პანდემიის დროს, როგორც ყველა ორგანიზაციაში, ასევე ჩვენთან მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდა და რაღაც პერიოდი კითხვის ნიშნის ქვეშ იდგა საწარმოს მომავალი. თუმცა საბედნიეროდ შევძელით და განვაახლეთ მუშაობა, თავიდან დავიწყეთ იმ საქმის კეთება, რომელიც ყველა სხვა საქმეზე მეტად გვიყვარს და ძალიან მიხარია, რომ დადარის სათამაშოები ისევ გაახარებთ პატარებს. ჩვენი სოციალური საწარმო გახდა ბენეფიციარი და გაიმარჯვა G Close to EU საგრანტო პროგრამაში. მოგებული თანხით შევძელით შეგვეძინა მაღალტექნოლოგიური დანადგარი, რომელიც მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს სოციალური საწარმო დადარის გაძლიერებაში. ქართული ბიზნესი ახლოს ევროპასთან, ეს არის პროექტი, რომელიც აკეთებს უდიდეს საქმეს საქართველოში მცირე და საშუალო ბიზნესის პრიორიტეტული დარგების განვითარებისთვის. განსაკუთრებით აღსანიშნავია იმ პროფესიონალი ადამიანების სამაგალითო საქმე, რომლებიც საუკეთესოდ ახორციელებენ ამ პროექტს. დიდი მადლობა მათ ამისთვის.